Saakashvili aghiareba prezidentis saparlamento archevnebze tavdatsvisatvis emzadeba citata sakartvelos prezidentis gamosulidan romelis tavad unda iqos tavisupali da samartliani archevnebis garanti oktomberi imistvis ki ar aris rom tavi movitsonat pirvel rikshi imistvis ar rom tavi davitsvat es ar aris pirveli shemtkhova rotsa saakashvili mzgavsi tonit saobrobs chota khnis in man tkva rom meti sakme ar aqs misi ashenebuli sqvis sqvas daangrevinos ras nishnavs archevnebis im prezidentis aseti sakhis ganxadebebi opozitsiashi saakashvilis bolodroindel agresias zalo Presidentistvis moakhloebuli oktomberi tavdatsvis droa. Rajashi mosakhleobastan shekhodris erti natsili Saakashvilma soret saparlamento archevnebze saubars dautmo. Prezidentba konkretuli politikuri gaertsieneba arts amjera daasakhela. Akhsena mkholot tsalkeuli dzalebi da tsarsulshi dabruneba. Oktomberi es ubralot iskiai ro tavi movitsonot. Pirveli shi imitsvis aro tavi davitsvat. Titul ma chuma ojakhma tavi daitsos gmert markas tsarsulis ukan mobrunebisken imitoro gveublebian isini ro pirabir gveublebian ro guinda tsarsulshi tsaso pirabir gveublebian ro unda davangrios martoshushis khedi kiara tbilisshi siari gzeli parlamenti unda gaukmon kutaishi shemdegi siashia justitsis sakhlebi imitoro akhisierebt imitoro mati korumpirebuli chinovnikebistvis justitsis sakhle ari problema martveli partia prezidentis ganxadebas rusetidan momdinare saptkhit khsnis agaki minashvilis azrit mikhel saakashulma tavdatsvaze საუბრისთვის სექტემბერში დაგეგმილი სამხედრო წრთნები კავკაზი 2012 და რუსული ინტერესების მხარდამჭერი პოლიტიკური ძალა იგულისხმა. ის სექტემბერი, რომელსაც ამზადებს რუსეთის ფედერაცია სექტემბრის მეორე ნახევარში, არის გარკვეული საფუძველი იმისა, რომ მათ აქვს გარკვეული გეგმები და ჩანაფიქრები რეალური სამწუხაროა, რომ რუსეთის ფედერაციას ყავს საქართველოს მოკავშირეები, ისეთ როგორც არის მაგალითად ქართული ოცნება. ქართული ოცნება პრეზიდენტის გამოსვლა სასოწარკვეთილის მორიგ დემაგოგიას უწოდებს. ზვია ძიძიგურის აზრით სააკაშვილი ცდილობს ხალხი დაარწმუნოს, რომ მის გარეშე ქვეყანა ვეღარ განვითარდება. მიხელ სააკაშვილმა თავისი დრო ამოწურა, ეს არის ხელისუფლება, რომელსაც ამოეწურა უკვე ექსპლუატაციის ვადა და საქართველოს მოსახლეობა ძალიან კარგად ხედავს, რომ მიხელ სააკაშვილი და მისი მართველობის გაგრძელება ნიშნავს, რომ ტყუილი სამყაროში გავაგრძელოთ ცხოვრებას. ამიტომ ჩემთვის არ არის რამე გასაკვირი, რომ ის ახლა ტყავიდან ძრება. ქრისტიან დემოკრატები ფიქრობენ, რომ დღეს პრეზიდენტმა კლასიკური პოლიტიკური ხრიკი გამოიყენა და მოსახლეობა დააშინა. ახალი მემარჯვენეებისთვის კი პრეზიდენტი თავად არის შეშინებული. საქართველოსთვის ყველაზე დიდი დაცვა და ყველაზე დიდი გარანტიები უსაფრთხოების თვალსაზრისით არის დემოკრატიული და სამართლიანი არჩევნების ჩატარება. იაშინოს მოსახლეობას იმით, თუ იგი არ იქნება, მაშინ ყველაფერი იქნება ცუდად, დაბრუნდება კორუფცია. საქართველოს გავიწყდება ერთი რამ, უბრალოდ მისი, ასე ვთქვათ, მართლობის პერიოდში გადაინაცვლა კორუფცია უკვე დაბალი ფენებიდან მაღალ ფენებში. პოლიტიკოსები იხსენებენ, რომ პრეზიდენტს ოპონენტების გასაკრიტიკებლად რუსეთის ფაქტორი ხშირად გამოუყენებია, თუმცა დღეს სააკაშვილი განსაკუთრებულად კატეგორიული იყო.